ჩვენი სამშობლოს იმედი ჩამქრალა, გაფითრებულა და ერთმორწმუნე სტუმრისთვის სუფრები აზვირთებულა, ერის მრწამსი და მორალი ფეხებზე დაკიდებულა. ამ ყველაფერზე მხოლოდღა თაწმინდა ჩაფიქრებულა. ხელისუფლება მშვიდია, უსმენს დუდუნს ამტყვრისასა, სახესთან ელარჯს უწელავს დელეგაციას მტრისასა. რა უსამართლოდ მოვეცნენ, ჩემო სამშობლო მხარეო, დემოკრატიას თხრიდი და პოზნერი გამოთხარეო. მგონი იმ დღიდან ბნელდება შენი მზე, შენი მთვარეო, გახარია და ბიძინა ერთად რომ შეიყვარეო. თუ დამპყრობლისთვის გინდოდა ეს შენი არემარეო, დავითი რაღაც საწვალე ჩემო სამშობლო მხარეო. ვიცი რომ გული გეტკინა, ცრემლებიც ბევრი ღვარეო, როცა 9 წლის წინ შემთხვევით ცუდ ძიძას მიგვაბარეო. ხან ზღვა წაართვი, ხან მიწა, ხან მთები მოუთხარეო, ნელ-ნელა შენთან წაიღე ჩვენი სამშობლო მხარეო. დაპირებები ვინც მოგცა, სულ ყველა შეიყვარეო, ტერიც კი ახლოს მოუშვი, აჭამე, შეიფარეო და როცა შველა დაგჭირდა, ვერავინ დაიხმარეო. რავა ყველა შენ გატყუებს, ჩემო სამშობლო მხარეო. ქვეყანას მტერი ესტუმრა, ჩვენ სუფრა გავუშალეთო. დიდ ქართველ მამულიშვილებს გეგმები ჩავუშალეთო. სიჩუმით, უმოქმედობით ჩრდილოეთს მივებარეთო. მარტო მტერი შენ რას გიზამს, ჩვენც თუ არ მივეხმარეთო.